Marionetul regimi საქართველოს მოქალაქეების გატაცების შესახებ ინფორმაციას ავრცელებს, ასევე ვიდეოს, რომელიც ცხინვალის ეგრეთ წოდებული კაგების მტკიცებით გატაცებამდეა გადაღებული. Საოკუპაციო რეჟიმი ამტკიცებს, რომ 32 წლის ივანე ლუტიძემ და 33 წლის ნიკა მამასტარაშვილმა არარსებული საზღვარი განზრახდა აზიანეს და ფაქს ტელეფონით იღებდნენ. Რეჟიმი საქართველოს მოქალაქეები საქართველოს ტერიტორიაზე გადაადგილებას პროვოკაციას უწოდებს. Უკანონოდ გავლებულ ღობეზე გადასვლას კი ვანდალიზმს. Საქართველოს მოქალაქეების გატაცების შესახებ სუსმა ინფორმაცია რამდენიმე საათის წინ გაავრცელა. Უცხოების ცნობით ამოქმედებულია ევროკავშირის ცხელი ხაზი. Ინფორმაცია აქვთ ჟენევის დისკუსიების თანა თავმჯდომარეებსაც. Გავლევში ვიყავი მე ამ დროს გუშინა და მივასალმე ველაპარაკე ვემუსაიფე და რომ ჩამოვედი რა, წამოვედი ეს დრო იქნებოდა და Dreptul că mă ridic, zăzăm mitrasul. Tristan a zbit, da, iar tia au leveli, au uconie, sunt metchira. Zăzăm uconie, scosul, ima ta, țara peria intercept, da, mergi eșmac, oba, da, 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 Ise vici rozevit da kavesi, okunis sazgvartan. Khazi, sadats ari sazgvari, am konvolosa da okhonas shoris, ik aris ert kharesats da meore kharesats butkebia specialurat dganan, adre iketobis dros chven morigeobdit khorme da ekhla politsia dgavs. Chven kartuli politsia aketken da ikitken rusis charia. Sagushagu. Sagushagu aris imati da Ehrarayu da mukhtaro gorginjat me garvici